დემეტრე ჩიქოვანი ციხიდან გამოგზავნილ წერილში მიმართავს საქმის პროკურორს და ამბობს, რომ ეს საქმე არის თავიდან ბოლომდე შეკერილი, ამავდროულად არასრულწლოვანი ამბობს, რომ მისთვის დედის მდგომარეობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და იქიდან გამომდინარე, რომ მისი დედა პროკურატურასთან 4 დღის განმავლობაში მიმართავს პროტესტის უკიდურეს ფორმას და შიმშილობს, ისიც მზად არის, რომ დათმოს მისი ჯანმრთელობა და სწორედ ამიტომ მან საპატიმრო დაწესებულებაში გამოაცხადა შიმშილობა. ეს წერილი აქვს დედას, რომელიც არის პროკურატურასთან უკვე მეოთხე დღეა და მასთან მოვიდნენ ახლა მისი ოჯახის წევრები, თანამოაზრეები და მხარდამჭერები, აქ შეკრებილი ადამიანები ამბობენ, რომ პროკურატურამ ეს საქმე შეკერა, რადგან დაზარალებული ოჯახი ამ ფორმით გაეჩუმებინა და გაეჩერებინა დედა. პირველებთან საუბრისას ამბობს, რომ მან იცოდა, ისევე როგორც იცოდა, ის ინფორმაცია ჰქონდა, უпростоრედ აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით, რა ინფორმაციაც ჰქონდა მის შვილს შესაბამისად, ახლა მიმართავს მთავარ პროკურატურას, რომ თუ მისი შვილი არის დამნაშავე, ამავე დოზით ჰქონდა მას ეს ინფორმაციაც და მზად არის, რომ ისიც წავიდეს ციხეში. დღეს პირველებთან პირველად ისაუბრა დემეტრე ჩიქოვანის ძმამ გიორგი ჩიქოვანმა, რომელიც დედასთან ერთად იმყოფება ახლა მთავარ პროკურატურასთან. ოჯახის წევრები ამბობენ, რომ ეს საქმე არის შეკერილი, საქმეში არ დევს პირდაპირ მტკიცებულებები, რაც დაადასტურებდა იმას, რომ დემეტრე ჩიქოვანმა ნამდვილად დაგეგმა ის სასტიკი მკვლელობა, რომელიც გიგა ავალიანს მოუწყეს. შეწყვიტე დემეტრე შიმშილობა. კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ ჩვენი ოჯახისგან უდანაშაულო სისხლის წყურია ვარლამ გვარაკიძეს, იმ ოჯახს თუ უდანაშაულო ადამიანის სისხლის წყურია, მაშინ იყოს ჩემი აღაპი, მე შევეწირები, მე მოვკვდები ჩემი შვილის სიმართლისთვის. დემეტრეს ვთხოვ, რომ შეწყვიტოს სასწრაფოდ, ეს მისი ჯანმრთელობისთვის იქნება დამაზიანებელი. მე საქართველოს გენერალურ პროკურორს ჩემ შვილს ვერ შევწირავ, იმიტომ რომ მან საქმე რომელიც გამოიძია, სწორად გამოიძია, მეტი სიმართლე არ არსებობდა, მაგრამ ის ოჯახი ვერ გააჩერა. მან რადგან მიიღო დავალება, რომ ოღონდ ხალხი ქუჩაში არ გამოსულიყო, ექნა ყველაფერი, ისე გაუყენეთ ჩემი შვილი გოლგოთას, ისე გაუყენეთ და ისე ამათრახებთ, რომ წარმოდგენა არ გაქვთ სინამდვილეში სიმართლე რა არის. ჩემი შვილი არის უდანაშაულო. საქმეში ხო გიდევთ, რომ მეც ვიცოდი 18-ში. თუ სამართლიანები ხართ, მე რატომ არ მაკავებთ? თქვენი სამართალი თუ სწორია, მე რატომ არ მაკავებთ მაშინ? მე ვიცი რომ მიყურებ და ვიცი დღეს რაც შენ გააკეთე და ხალხი დაგვრჩინის ამისთვის და მაგრად იდექი შენი სიმართლისთვის იდექი და მე და ვიცი რომ ჩვენ სიმართლეს ბოლომდე გავიტანთ. ჩემი ძმა 29 სექტემბერს გარეთ გავიდა, ჩვეულებრივი დღე ქონდა, როდესაც არ ქონდა ბოქსი, არ ქონდა მასწავლებლები და თავისუფალი დღე ქონდა. გავიდა და თავის ძმაკაც გაყვა. არც დაუმალავს ეს გამოძიებისთვის, როცა გამოძიებელმა კითხა, რომ ხარ თუ არა თემქაზე ნამყოფი და უთხრა, რომ კი, ვიყავი ჩემს ძმაკაცებთან ერთად. მითხრეს საქმე მაქვს ადამიანთან, უნდა ვნახოთ, მაგრამ იქ არავინ არ უნახავს, არავინ არ შეხვედრიათ, დანაშაული არ მომხდარა. დემეტრე ჩიქოვანს თავდაპირველად ხელბორკილები შეუტყობინებლობის ბრალდებით დაადეს, ამის შემდეგ მუხლი გადაუკვალიფიცირეს და მას ბრალის დამტკიცების შემთხვევაში რამდენიმე წლიანი პატიმრობა ემუქრება. საქმე ეხება მასწავლებლის გიგა ავალიანის მკვლელობას, როგორც ოჯახის წევრები განმარტავენ, გიგა ავალიანს საცხოვრებელ სახლთან რამდენიმე დღის განმავლობაში უსაფრთხებოდნენ, სწავლობდნენ მისი გადაადგილების ტრაექტორიას და მათი განმარტებით ერთ-ერთი იყო სწორედ ჩიქოვანი, რომელიც სახლთან გიგა ავალიანის გადაადგილებას აკვირდებოდა. ოჯახის წევრები დემეტრე ჩიქოვანის ამბობენ, რომ საქმე არის შეკერილი და დედა ამბობს, რომ იქამდე გააგრძელებს შიმშილობას, სანამ საკუთარი შვილის უდანაშაულობას არ დაამტკიცებს.